ფრანჩესკო ტოტი საფეხბურთო კლუბ რომას დირექტორი გახდა. ამ დრომდე მთელი კარიერის განმავლობაში ტოტი მხოლოდ ამ კლუბის ღირსებას იცავდა. 40 წლის ტოტი, რომელსაც იმპერატორსაც უწოდებდნენ, იტალიის ნაკრებში 25 წლის განმავლობაში თამაშობდა. მოგებული აქვს სკუდეტო, ორჯერ გახდა იტალიის თასისა და ამდენჯერვე სუპერთასის მფლობელი. Maisis bolus Francesco Totti უკანასკნელად გავიდა მოედანზე რომას ფეხბურთელის რანგში. ჯამში რომაული კლუბის მაისურით მან 768 მატჩში ჩაატარა და 307 ბურთი გაიტანა. სკუადრა აზურას რიგებში ტოტიმ 58 შეხვედრაში 9 ბურთი შეაგდო. კლუბის ხელმძღვანელის რანგში ტოტის სურს კლუბისთვის მნიშვნელოვანი პერსონა იყოს.